აი უკვე რამოდენიმე წელია დროპშიპინგი არის ონლაინ ბიზნესის სახეობა, რომლითაც ძალიან ბევრი დროპშიპერია წარმატებით დაკავებული. რადგან სწორი მიდგომით, სამუშაოს სწორი ორგანიზებით შეიძლება კარგი თანხის გზერვადენად გამომუშავება. დროპშიპინგი არ გაიზულებს რომელიმე ერთ ლოკაციაზე გამუდმებით ყოფნას. შენ შეგიძლია ნებისმიერ ქვეყნიდან აწარმოო ეს ბიზნესი. მთავარია ქონდეს გვერდით ნოუთბუქი და ინტერნეტი. არის დროპშიპინგის სხვადასხვა ვარიანტები. ზოგი ღებულობს ნივთებს ჩინეთიდან, დავუშვათ ისეთი ონლაინ მაღაზიებიდან, როგორებიცა AliExpress-ი, Alibaba, Taobao და ასე შემდეგ. ზოგი ყიდის მხოლოდ ინგლისში, ზოგი გერმანიაში. ჩემს კურსში კი მე გასწავლით დროპშიპინგ მოდელს Amazon-ი, eBay. მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. წლების წინ მეც იგივე მოდელით დავიწყე და ვმუშაობ დღემდე. ეს ჩემთვის ძალიან მოხერხებული მეთოდია, როგორც იყო წლების წინ მოხერხებული, ასევე დღესაც რჩება საკმაოდ მოხერხებული და კარგი დროპშიპინგის მეთოდი. დამწყები დროპშიპერისთვის ამ მოდელს აქვს ძალიან ბევრი პლუსი. პირველი ისაა, რომ შენ მუშაობ არც თუ ისე დიდ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ბევრ სურს მაშინვე დასაწყისშივე გააკეთოს მასშტაბირება, გაყიდოს მთელ მსოფლიოში. გონია, რომ ამით ძალიან ბევრ ფულს გამოიმუშავებს, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, ესე არ ხდება. Amazon-ი ეს არის ის ონლაინ მაღაზია, რომელსაც შეგიძლიათ 100%-ით ენდოთ. ძალიან მინიმალური არის შანსები იმის, რომ ნივთმა დააგვიანა მისვლა, ან დაიკარგა ნივთი, და ასეთ შემთხვევაშიც კი, როდესაც დააგვიანა ან დაიკარგა, ან რაღაცა მინიმალური პრობლემას რო იყოს, შეგიძლიათ მაშინვე მიწეროთ Amazon ჩატში დახმარების ჯგუფს, რომლებიც მაშინვე რეალურ დროში გეპასუხებენ და მაშინვე მოაგვარებენ თქვენს პრობლემას. თქვენ პრობლემის შემთხვევაში წერთ არა თვითონ გამყიდველს, არამედ Amazon-ის დახმარების ჯგუფს და ისინი გიგვარებენ ყველა პრობლემას. ეს ძალიან მოხერხებულია და ყველანაირად დაზღვეული ხართ ზარალისგან, რომელიც შეიძლება მოგივიდეთ თუ შეიძენთ ნივთებს სხვა საიტებზე. Amazon-თან მიმართება, რა თქმა უნდა, Amazon-ზე ხართ დაზღვეული. Amazon-ს აქვს კიდევ ესეთი ძალიან კარგი ფუნქცია, Amazon Prime, რომლის თვიური აბონემენტის შეძენის შემდეგ თქვენ გექნებათ უფასო მიწოდება ამერიკის თითქმის ყველა შტატში. ეს ძალიან კარგია და უფასო მიწოდებას თუ თავი დავანებოთ, თქვენ გექნებათ დაჩქარებული მიწოდება. ეს არის მეორე დღე ან მაქსიმუმ მესამე დღე. ყოფილა შემთხვევა, რომ იმ დღესვეც მისვლია ნივთი ჩემს კიდველებს. Amazon eBay dropshipping მეთოდი ძალიან კარგია დამწყებთათვის, იმიტომ რომ დამწყები აგროვებს ძალიან დიდ გამოცდილებას, რომელიც გამოადგება მას მომავალში. რა თქმა უნდა, დამწყებმა უნდა დაიწყოს დაბალფასიანი ნივთებით. თურმე სიტუაცია იქნება, რაც ვერ გათვალა საწყის ეტაპზე, დანაკარგი იქნება მინიმალური. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ თქვენ საწყის ეტაპზე დადოთ ძვირადღირებული ნივთები. ამ შემთხვევაში უკვე თუ რაღაც მოხდება სიტუაცია გაუთვლელი, რაც თქვენ ვერ გათვალეთ, სამისად ძალიან დიდ თანხა შეიძლება დაკარგოთ. Amazon-ზე კი ნივთის ან თანხის დაკარგვის შანსი არის თითქმის ნული, მეგობრებო. ჩემს პრაქტიკაში მე არასდროს არ მახსოვს, აი რეალურად ერთი შემთხვევაც არ ყოფილა, რომ ან ნივთი დაიკარგა, ან თანხა ვერ დავიბრუნე, ან რამე, ნუ ნივთი დაკარგულა, მაგრამ თანხა მეც და ანუ სადაც ვაგზავნდი, თანხა ყველას მიუვიდა. მიხვდით, Amazon-ს ურჩევნია თვითონ იზარალოს, ვიდრე მყიდველმა დატოვოს მისი პლატფორმა. იგივე ეხება eBay-საც. eBay პირველ რიგში ფიქრობს მყიდველზე, სწორედ მყიდველი მართავს ონლაინ ბაზრობის პლატფორმას. ამიტომ მყიდველი ყოველთვის პირველ ადგილზე არის სავაჭრო პლატფორმისათვის, იქნება ეს eBay თუ Amazon-ი. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ გამყიდველი არ არის დაცული. გამყიდველიც დაცულია, აქვს სპეციალური სისტემები, tracking ნომერი და ასე შემდეგ, რის შედეგადაც უკვე ხდება სიტუაციის გაანალიზება. თუმცა მსგავსი პრობლემები ძალიან იშვიათია, თუ ყველაფერს გავაკეთებთ სწორად და ისე, როგორც მე მაქვს ახსნილი
ჩემს dropshipping კურსში. როდესაც თქვენ დაიწყებთ გაყიდვებს, დააგროვებთ ცოტა გამოცდილებას, მიხვდებით თუ როგორ მუშაობს სისტემა და მიხვდებით იმასაც, მეგობრებო, რომ სინამდვილეში ეს ინტერნეტში ვაჭრობა, ესე ვთქვათ, იგივე არის რაც რეალურ ცხოვრებაში, ხო? დაუშვათ თქვენ ცხოვრობთ კორპუსში, ქალაქში და ყოველდღე დადიხართ მარკეტში. ეს მარკეტი არის დაუშვათ ჩვენი მაღაზია eBay-ზე, ან უბრალოდ მაღაზია eBay-ზე, dropshipper-ის მაღაზია. რას აკეთებს მარკეტი? მარკეტის წარმომადგენელი მიდის ბაზრობაზე და იაფად ყიდულობს, ანუ ოპტომ ყიდულობს საქონელს, მოაქვს თავის მაღაზიაში, ახარისხებს ფასების მიხედვით, უმატებს, რა თქმა უნდა, ფას და ყიდის ესე. თუ იყიდა ერთ ლარად, მოაქვს იქა რაღაც კომისიას ისე და ყიდის, მაგრამ დაუშვათ ლარი 30-ში, ლარი 25-ში, ლარი 40-ში შეიძლება. სწორედ იგივეს აკეთებს, მეგობრებო, dropshipping-ს აკეთებს, მიხვდით? ეს იგივე გამოდის. იყიდა იაფად, მოიტანა, ფასი დაამატა და ყიდის მის პლატფორმაზე. იგივე ხდება ინტერნეტშიც. საქმე არ ეხება მარტო eBay-ს და Amazon-ს, ყველა პლატფორმა, მეგობრებო. გინდეს იყოს საკუთარი საიტი dropshipping? ნებისმიერ თქვენ იღებთ იაფად ნივთს, უკეთებთ კარგ სურათებს, კარგ სათაურს, კარგ აღწერას, უნიკალურად აკეთებთ ფუთავთ ამ ნივთს და ანთავსებთ პლატფორმაზე, სადაც უკვე ტრაფიკი არის, მიხვდით? დიდი პლუსი არის eBay-ის ის, რომ eBay-ზე შენ ტრაფიკზე მუშაობა არ გჭირდება, ტრაფიკი უკვე არის იქ. მიხვდით? როცა უკვე შენ საიტი გაქვს შენი, აქ უკვე ტრაფიკი გჭირდება, შეიყვანო. იმიტომ აკეთებენ, ბევრ შეხვედრია ხო Facebook-ზე რეკლამა რო არის, აწერია სპონსორით და როცა გადავდივართ, რაიმე ნივთია და არის საიტი. მიხვდით? ანუ რეკლამით გადაყავს ნივთზე. რა თქმა უნდა, რეკლამას ჭირდება კაპიტალი და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ჭირდება კაპიტალი, საკუთარ საიტსაც და ასე შემდეგ. და ძალიან დიდი თანხა მინდა გითხრათ. დღესდღეობით უკვე ძალიან დიდი თანხები გამოდის ეს ყველაფერი და ძალიან დიდი რისკია, იმიტომ რომ შენ შეიძლება 10000-ობით, შეიძლება არა, მაგრამ 1000-ობით დოლარი ჩადო რაღაცაში, პატარა ბიზნესში, საკუთარ საზე გადაიყვანო ხალხი, მაგრამ ვერ გაყიდო ნივთი და ეს ყველაფერი იზარალო. ანუ ფაქტურად შენ ნივთიც არ გაქვს, ხო? შენ dropshipping-ს აკეთებ. მიხვდით? ხო, და აი რეკლამაში წაღებული თანხა უკვე აღარ დაგიბრუნდება. და სქემას, რასაც ეხება ჩემი dropshipping კურსი Amazon eBay, კაპიტალი თითქმის არ ჭირდება. ან როცა გაიყიდება, იმ ფულითვე ყიდულობ და უგზავნე. მიხვდით? იგივე არის მაგალითად Amazon FBA, სადაც კაპიტალი გჭირდება მინიმუმ 5-6 7000 დოლარი, რომ FBA დაიწყო. და ახაც დიდი რისკია, შენ უნდა იხადო ყოველ თვე საწყო, ნუ საწყობის არა, 40 დოლარი არის Amazon-ის Amazon-ზე რომ გაყიდო. Dropshipping-ზე Amazon-ი ბლოკავს. რას პრაქტიკაში მახსოვს, ვერც ერთი აკაუნტი ვერ გადარჩა. რაც უნდა ძველი იყოს, ნამუშევარი მაინც ადრე თუ გვიან ბლოკავს Amazon-ი. FBA-ზე კი გჭირდება ძალიან დიდი კაპიტალი. ხოლო eBay-ზე ეს სქემა ყოველთვის მუშაობდა, მეწლობია, წლობით უკვე ვყიდი, ვაკეთებ dropshipping-ს Amazon-დან eBay-ზე და სწორი მიდგომ შემთხვევაში ძალიან კარგი თანხის გამომუშავება შეიძლება. სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც უნდა, რაც მინდოდა მეთქვა ამ ვიდეოში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ვისაც გსურთ ჩემი dropshipping კურსის შეძენა, ძალიან გთხოვთ გაიცნოთ ვიდეოს ქვემოთ აღწერა, სადაც არის ჩემი პირადი Facebook პროფილის ბმული. გადადით, დამამატეთ მეგობრებში და მერე მომწერეთ კურსის შესახებ. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.